Ona korish 4 xil chiqishari. Tabishi so'rulik tunda. Namasay bas news bas singera. Da, nana și asulebs, nana s muzicita da textit, șehnul simveras, Gulshi Chamika. Thank you.
Anas საკუთარ ძებს დაიკითხავს ომერიო. სატაღმართ ფულო გურის თებო. რისი თქვა გიდა დავერახერხე. ბარში დაქროლე ციონიაო და სიყვარული შენ მაგებ. აქ სულ სხვა არის ხეთა შრიალი. აქ სულ სხვა არის ფოთოლთა წვენა. მიყვარს გურია და მის სიყვარულს. ვერ მიწამართებს ვერა და ვერა. არ დაგაცილე. შეძმებს აჭარას. სამეგრელოს თუ ქართსა და კახეს. რა ვქნა? მე პატი ცალკე კი არა. მხოლოდ ერთია საქართველოს. ეხლა მეგობრებო, რაც ეხლა მინდა თქვენ გითხრათ, პირველად ამ საიდუმლოს განდოთ თქვენ. აი პირველი ლექსის შემდგომ ცოტა გათამამებულმა, ალბათ მომენატრა ახალგაზრდობა, ალბათ მომენატრა ახალგაზრდობა, თბილისი რუსთაველის პროსპექტი, თეატრალური სტუდია, რა ვიცი, ყველაფერი და ერთ საღამოს მოხდა ესე, დავწერე ერთი პატარა ლექსი კიდე. კიდევ ჩაუვარდა ეს ლექსი, ნანას და ეს ლექსი უნაშორის ჩვენ ეს სიმღერა შევასრულეთ. აი მაშინ დიდი გონიზიება რო ხომეს და ჩაიერა საღამო ჩვენიერად თარგა, არაფერი არ ყოფილა და აი გადის ერთი კვირა თუ რაღაც დღეები და ვიღაცას ესე ამეთ კვირაში კარგია უზოია ფრინგვერა ეს ლექსი ეს სიმღერა მოეწონა ყველაფერი და არაფერი სხვა არ ყოფილა. აი შემდეგ ხო იცი, როცა მას ძინავსო, მას ერთს რა ძინებსო თუ რაღაცა რო არის, ვიღაც ამოთხრეთ იმე რომ შემოაფერ ლექსო კაცი და წესო ითვიციო რა ხდება მასში. აი იო შეყვარებული იყო შემო ძინავს ხო ამის მერე თურმე ნერვიულობს თურმე აფა რა იყო ნერვიულობა და ვერ მიბედავს თქმას ხალხო. ძინავს ხალხო და ვერ ხედე და რაღაცა მელანდება ასე. არისო? ხოჟენ ხოჟენ პროტესტი როდის გამოთქვი ამ ლექსები თქვი იმას. რა უთარი საზოგადოებას? პროტესტი როდის გამოთქვი პროტესტი? რო შესრულდა რამდენი ხნის მერე? ერთი თვის თუ ორ შემთხვევაში მოისმინოთ ეს ლექსი, მე თქვენ განდოთ რომ შეუძლიათ რაღაც ჩემი გზასაგები ეს ლექსი დაწეროს და ახალ რაღაც სიყვარულს და ახალ რაღაცა წებოდნენ. ეს წარსული იყო და მე ჯერ არ თქვენ დაემოწმებით რომ ეს იქნებოდა წარსული. მოისმინოთ ამ ლექსს, ქვია მარტოობის ცრემლები. Oh,
სულ მომენ რუბიდან აღარ შეიძლება და ჩემა ნანამ და ჩემ ზოიამ მოუხსნიან ერთმანეთს სიახლე. ჩემ რუბიდე რაღაცას ამზადებს მაგრამ დემდე არ ვიცი რას ამზადებს. თურმე ვაი ვიფიქრო აი თუ მაგამ ეს დაწერა ჩვენ მაგას დავწეროთ ისეთ რომ მე არ იფიქრო და მე ამის მერე არ დავწერ მართლა. მოისმინოთ ეხლა აი საპირისპიროთ აი ამ ექსი საპირისპიროთ ასე გაწოდებული რევანში. ასევე ნანასი მუსიკალ და ტექსტი. Thank you.
ansam, scola san arsebuli. Pechokudet ansamblis, ara erti da ori simghera repertuarshi, romelis musikas da tekstits, nana sinaris shekhobs. Kopeba jugis natsial tsevres, jeda qvelis qvela tadiqvelba tsarimo. Shiasuleben nanas simgherasa da musikaze shekhne, nanas tekstsa da musikaze shekhne simgherus. Esa alionze Amo, amo, amo. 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 Amo.
ალბა, ნაწილობრივ ალბათ. შთაბეჭდილება შეგვექმნა იმ ლამაზ დიდ ხელოვნებაზე, რომლებითაც ვარსებობთ, ვართ, ვიყავს. მეთხოვ ბატონ გამგებელს, ამ ორი პიროვნების მიმართ რამოდენიმე სიტყვა დღევანდელი შთაბეჭდილება გაგვიზიაროს ჩვენს მაყურებელთა მიმართ. ძალიან სასწაულოა რომ სოფელში მიუხედავად იმისა რომ ზადუხჭირი გარემოცაა დღეს ხდება შემოქმედებითი მოღვაწეობა. ახლა კაბოდან ნანას მე ღალია ვიცნობ ბავშვობიდან. როდესაც გავიგე რომ ის ლექსებს წერდა სულ რამოდენიმე წლის წინ არ გამკვირებია, რომ თან გვახსოვს ისე ბავშვობა, როგორ მოსწავლეა და როგორ უყვარდა მას ბავშვობიდან და ლიტერატურა და ჩვეულებრივი გამარის. ალბათ სხვა პირობები რო იყოს, რომ მეტი ყურადღება ექნებოდა და საჭირო ჩვენგან და შესაძლებლობა გვექნებოდა მეტი, მეტი ყურადღება გამოგვეჩინა. ასევე მინდა რამოდენიმე სიტყვით ჩვენს სოფლის ერთ-ერთ ხატლარ მოგონაზე, რომელიც დიდი ხანია ჩემთვის ცნობილი არ არის, რომ დიდი ხანი არ არის, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ ხატარდა ეს, ეს იყო ოზურგეთში მიდღეს და ჩამოყვარდა ჩემთვის მაშინაა დავაბარე მამამის მხარეს ხალხები, რომ გაიგზა რომელ სამუშაოები გამოფენაზე და აიღეს და შესანიშნავი ღონისძიება. ნამდვილად ჩვენი სოფელი დიდია, სოფელში ცხოვრობს შესანიშნავი თაობა, შესანიშნავი შემოქმედი ხალხი და ნამდვილად უნდა იცნობდეს ყველა. მე პირადად დიდ მადლობას მოგახსენებ თქვენ, ჩემო ნანა. მინდა მოგესალმო, მოგესიყვარულო, მოგეფერო ნამდვილად ამ შესანიშნავი ღონისძიების გამო და გისურო, რომ აი შენ შემოქმედებით ნიც ფართო გასახანი ქონებოდეს ჩვენ სოფელში, არამარტო ჩვენ სოფელში, არამედ ჩვენს რაიონში და მთლიანად ჩვენს ქვეყანაში. ასევე თქვენ გისურებთ წინსვლას და წარმატებას. დიდი მადლობა.
კარგი, ამას გურიცების ორგანიზაციისათვის ამას მართლაც გამოჩენა და დაფასება სჭირდება. ეს დიდი ხელოვნებაა და ამას ჩვენ ახლა ერთ-ერთი საწესი იმისა, რომ შეეცელით ეს დამშენება. რა თქმა უნდა, ასევე ოთავე შემოქმედ ხელოვანს მინდა გადააულოთ უკეთესი მისაღები, ფიზიკური წარმატებები, ისვლა პიატრობაში ჯანმრთელობა და დღესდღეობა. ღმერთი იყოს ჩვენი პარალელი, ჩვენ კი შეგვეძლოთ აი ამ დიდი დიჯის დაფასება და შესაბამისად დიდი დიდი მადლობა ხო. ხატუნას ხო? დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ სულ ყველას და პირველ რიგში აი ამ უშველიერ მაგილოთას, რომელიც დღეს ჩვენ წინაშე წავდა. გახმოვანებულები ვართ ყველა და მადლობის მეტი სხვა არ აღმოჩნდეს. დიდი მადლობა. აქ იმდენი სამადლობელი სიტყვა ითქვა, რომ სხვა არადამრჩენია რა გარდა იმისა, რომ გამიმეორო ერთხელ კიდევ დიდი მადლობა. დიდი მადლობა იმ დიდი სიამოვნებისთვის, რაც დღეს ჩვენ ამ განიცადეთ, იმ ლამაზი ცხოვრებისთვის. წამო შეჩერდი მშვენიერება, რაი ჩვენ ეს თქვით ბოლოს იყო ეს ჩვენ. კარგად ვიყავ, დიდი მადლობა. ისურვებ წარმატებებს, ხათუნა განსაკუთრებით ჩვენი მოსწავლე იყო და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო უკეთესი ნამუშევრები და კიდევ უფრო დიდი წარმატებები მოსემი გავხდებით ჩვენ. ნანა, ჩემი შესანიშნავი მეგობარი, შესანიშნავი ხარში მდგომი რა. ყველა შემთხვევაში, ყველა ღონისძიებაზე ძალიან დიდი მადლობა ნანა. კარგად იყავი, სულ გისურვებ დიდი წარმატებებს. გამადლა სიმღერის ნიჭი, ქალს უწინარს და სამდომიანს. ბევრი გიწვალია, ბევრი გიწმენია, სხვისი გულისკენ არ გდომია. ბევრჯერ შელევი ხარ შენთვის ძვირფა, სხვისთვის მიგიცია მაგალითი. კაცის გულის ფსკერზე ჩაგიყვით თავს დაშიგ გიპოვნია მარგალიტი. ბევრჯერ უნიათო გაჭირვებას თავი დააღწიე სასახელოდ. ალბათ ამიტომაც არ გჭირდება სხვისი სიბრალური შეგახსენონ. და თუ ღმერთმა მოგცა სიმღერის ნიჭი, ქალს უწყინარს და სამდომიანს, ბევრი გიწქია და ბევრი გიფიქრია, სხვისი გულისკენ არ გდომია. მერე თუ ქალურმა სისუსტემ გძლია და გზნობებს ვეღარ ძლიე, ღმერთმა გაპატიო შეცოდება, ნებისმიერი თუ უნებლიე. აი როცა რო ეძახიან დედამთილის თვალი როგორ შეეჩმება აი ამ სიამაზეს, აი ამ დღეს და მე ვთხოვ მედიკო ჩემი მეგობარიაც ნების მარძილზე ერთად მუშაობდი, ერთი სიყვარული გვახსნა აგება და ვთხოვ მედიკო რამოდენიმე სიტყვით აი შეგრძალს მოეფერო. აი ძალიან ღელავარ და ვერ ვიცხუნებ, მე დიდი მადლობელი ვარ ამ ღონისძიების მოწყობისათვის, დიდი მადლობელი ვარ ჩემ ძალთან. ალბათ ღირსია ჩემი ძალი მაგისა, მაგრამ ბევრი ღირსია ყველაფრის, მაგრამ მას არავინ არ ხედავს. დიდი მადლობა ყველასთვის, მეხნა და გამრავლოს განხაროს ჩემი და ყველა თქვენთან. გობელი мама დათო ხო და ხელოვანი ადამიანისთვის ალბათ უფრო ძნელი კი არ არის თქმა სიტყვისა იმისა, რაც მე მინდა თქვი თქო, მაგრამ აი მე მოვდიოდი და მე მაქვს ბევრი უკეთესი შეიძლება ამაზე უფრო ნაკლების თანახი, მაგრამ არ მეგონა თუ ასე თვილი და ასეთი გემრიელი საღამო იქნებოდა. მე მაინც ამას ვთვლი, რომ ეს ორივე გემრიელი ქალბატონი იმსახურებდა იმას, რაც დღეს აქ იყო. შეიძლება უფრო მეტსაც იმსახურებდა ისინი, მაგრამ დღევანდელი ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე, ალბათ ეს იყო კულმინაცია იმისა, რაც შეგვეძლო გაგვეკეთებია და პატივი გვეცა ამ ორი ადამიანისთვის რა. მე ერთ ამას ვიტყოდი, რომ ალბათ ბედნიერია ის ადამიანი, ვისაც შეუძლია ხატვა, ვისაც შეუძლია სიმღერა, ვისაც შეხება ქონია სცენასთან საერთოდ და თეატრთან, და ვისაც ერთხელ მაინც სცენის მტვერი აქვს გადაყლაპული. ალბათ დავის ბედნიერი ადამიანია. მე ასე ვთვლი რა, ასე ვთვლი ჩემი და ჩემი მშობლების გადმოსახედიდან და ჩვენი გადმოსახედიდანაც. იმიტომ რომ ესენი ბევრნი არ არის. ყველას არ შეუძლია ლექსი დაწეროს, ყველას არ შეუძლია დახატოს, ყველას არ შეუძლია იმღეროს.
და ყველას არ შეუძლია კარგი სიტყვა თქვას. მე მივესალმები ვეფერები ამ ორ გემრიელ ადამიანს, ოცნით გეხვევით უყველას და მინდა მადლობა გადაუხადო იმ ხალხს, იმ ორგანიზატორებს, ვინც ეს ესეთი გემრიელი საღამო მოაწყო. Da, mă, albat, mucarul nimic nevi, la povestea, gărzăm domnul nimic nevi, ai azeti gemrieli, sagamul e bisada. Aga calbatul nu zari an cabrat cu a, șeleba arian, ishalchi, domnul evi, șeleba acat arian, șventa, domnul evi, gulit kiva, dimitoro, ai, peuri dam sa cureba, da, cura treba vermi acția. E zara, zuricos groale, da, zuricos cargat cu a, da. Deci, roi cu sașoale, balbat, ahali se baze, des, rars, patarapski, siamone, zadamia, su patarapsroi, zamagam. Pe mai mult microgram, albat, cambie o bază, albat, am soplis, sau ca se vii, albat, ragați, mai mult, am niște nave, am as, albat, da, sa ce trebuie, am urmă. Mi-a se vii, tot ce ești mare, trebuie. Ine vezi, mugă sau nu, ine vezi, ghemne, ne vii, da, coțne. Icoțcle da, ibednieri. Eurik argi ședeurile conate scurebași. Da, firat scurebași e de lucru. Agi Marjo, icoțcle da, ibednieri. Rad zarsebu, zarsebu, anaze, reputez, imas, vin ziketez, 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 tesaus! Jaunatis. Adai, mama.